მოგესალმებით. უფლება არა გვაქვს არ გამოეხმაუროთ საქართველოს ვიცე-პრემიერის და ასევე ენერგეტიკის მინისტრის კახი კალაძის განცხადებას, რომელიც მან გააკეთა რამდენიმე დღის წინ ტელეკომპანია იმედის ეთერში უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. იმ დროს, როდესაც მთელი მსოფლიოს ყურადღება არის მიქცეული უკრაინელი ხალხის თავისუფლებისთვის ბრძოლის და მოვლენების მიმართ და უპრეზიდენტო მხარდაჭერას აქვს ადგილი როგორც ევროპის, ისე ამერიკის თუ მთელი ცივილიზებული სამყაროს პოლიტიკური წრეების მხრიდან უკრაინელი ხალხის მიმართ, როდესაც ისინი ბრძოლენ თავისუფლებისთვის, საქართველოს ვიცე-პრემიერი აკეთებს განცხადებას, რომ ის არაოფიციალური ვიზიტით იმყოფებოდა კიევში და რესტორნების და ბარების საფუძვლიანი შესწავლის შემდეგ დაადგინა, რომ ეს არის არეულობა, რომელიც მხოლოდ რამდენიმე ქუჩაზეა ფაქტიურად მოდებული. დანარჩენი უკრაინა და კიევი ცხოვრობს ჩვეული ცხოვრებით, ხალხი აგრძელებს, ასე ვთქვათ, თავიანთ ჩვეული ცხოვრების რიტმს და არაფერი განსაკუთრებული უკრაინაში არ ხდება. ძალიან სამწუხაროა, თუ ეს არის მთავრობის პოზიცია, საინტერესოა, იმიჯნება თუ არა საქართველოს მთავრობა ვიცე-პრემიერ კალაძის მიერ გაკეთებულ განცხადებას, თუ წარმოადგენს ეს მის პირად მოსაზრებას მისი უკრაინაში პირადი ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე. გვაინტერესებს და უსვევთ შეკითხვას მთავრობას, არის თუ არა ეს უკრაინელი ხალხის მიმართ თავისუფლების ბრძოლის ასეთ მნიშვნელოვან ეტაპზე საქართველოს განცხადება, საქართველოს მთავრობის განცხადება, თუ ეს არის ბატონი კახას პირადი მოსაზრება.